საოცარი სასწაული მოხდა. გოგონას, რომელიც 14 წლის განმავლობაში საწოლს მიჯაჭვული და სრულიად პარალიზებული იყო, ახლა უკვე თავად შეუძლია წამოდგომა და მოძრაობა. თქვენ ნამდვილი კეთილი ჯადოქრები ხართ, ფონდის მეგობრებო. ლამარა დაბადებიდან ვერ დადიოდა, ვერ დგებოდა და ვერ ჯდებოდა. სკოლიოზი ფილტვებზე აწვებოდა და ბავშვის დახვრჩობა შეეძლო. გოგონა ვარჯიშზე იბრძოდა ფეხზეა დგომის შანსისთვის. ახლა თავად ჯდება, დგება და უკვე თავის პირველ ნაბიჯებსაც დგამს. ყველაზე გულისამაჩუყებელი ისაა, რომ ბავშვმა თვითონ დაიწყო ხელში ჩანგლის დაჭერა და ჭამა. ადრე ეს წარმოუდგენელი იყო. ბედნიერების სრემრებია. თქვენი დახმარების გარეშე ასეთი ნაბიჯები უბრალოდ შეუძლებელი იქნებოდა. მიღწეული შედეგების გასამყარებლად და პატარა ლამარას ტანჯვის შემსუბუქებისთვის აუცილებელია შემდგომი ვარჯიშები და რეგულარული სამკურნალო მასაჟი, მაგრამ საწყალმშობლებს ამის შესაძლებლობა არ აქვთ. ჩვენ მივმართავთ ყველა არაგულგრილ ადამიანს. წარმოიდგინეთ საკუთარი თავი ამ მშობლების ადგილზე. იგრძენით მათი ტკივილი და შიში. ნებისმიერი თუნდაც ყველაზე მოკრძალებული დახმარება შეიძლება გადამწყვეტი გახდეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.